მე ნათია ვარ მარადიული ჯამთელი ჯანსაღი სული. ეხლა შეკითხვა იყო ასეთი: სადაა ასტრალი? სადაა ასტრალი და ასტრალებში ვართ ჩვენ ყველა, ჩვენი ასტრალი არის ჩვენ თვალებში, ჩვენი ასტრალი, თითოეული ადამიანის ასტრალი, თითოეული ადამიანის ინფორმაციული წყარო არის ჩვენ შიშკავიდნო ჯელეზას ეძახიან ამას, გალავნოი მოზგს ეძახიან ამას, არის ჩვენ თვალებში. სადაა ასტრალები და კოსმოსი და კოსმოსში ვართ ჩვენ. ჩვენი დედამიწა ბრუნავს და ყველა პლანეტები ბრუნავს და პლანეტარული ენერგიებიც ახდენენ ზეგავლენას. შინაური გარეული ენერგიებიც ახდენენ ზეგავლენას და კოსმოსსამყარო ენერგიებიც ზეგავლენას ახდენენ ჩვენს ბიოსისტემა, ბიოსტრუქტურაზე და ჩვენ შინაგან ასტრალებზე. ასტრალებში ვართ ჩვენ. ასტრალია ეს ყველაფერი. ვირტუალურ მირებში ვართ ჩვენ, პარალელი მირებში ვართ ჩვენ, ყველა. ჩვენი ასტრალები, პირადი ასტრალები, პირადი სულიერი ასტრალები კიდე ადამიანის თვალებშია, შიშკავიდრონ ჟელეზას ეძახიან ამას. ადამიანის თვალებს და მიკრო-ნეირო სკანერებს ეძახიან, ტრეწიგლას ეძახიან, ტრეწიგლაზის რეჩევოი აპარატს ეძახიან, სკანერს ეძახიან, სენსორებს ეძახიან. ამას ეს არის ჩვენი საზნანია, ჩვენი გრძნობები, ჩვენი ემოციები, ეს არის ასტრალი. თითოეული ადამიანი ასტრალია. თითოეული ადამიანი არის პარალელი მირების, მირმეჟ-მირიების, კოსმომირების ცოტა თუ ბევრად მინიმუმ მაქსიმუმ მატარებელი. უნდა თუ არ უნდა ეს ესია. და ეს ჩვენ მატერიალურ მირებში ეს ყველაფერი რასაც ვხედავთ, გარშემო ეს მანქანები, სახლები, კარები, ფულები, მაღაზიები, საკვები, ეს არის უსულო საგნები. ეს ვართ მატერიალურ სამყაროში ჩვენ სულიერი სამყაროს შვილები, ასე ვთქვათ, და ჩვენი სულიერი სამყაროს რა ქვია, ასტრალები არის ჩვენს, ასე ვთქვათ, საზნანიებში, ჩვენს თვალებში, რასაც ეძახიან ტრეწიგლას, რეჩევოი ტრეწიგლას და სკანერს. ეხლა მე რო ვლაპარაკობ, ეს არის ჩემი ფიქრებიდან გამომდინარე, იმპულსურად მიეწოდება, მოეწოდება რაღაცა ზუკაკოდები, ციფრები ჩემს სხეულს და გამოვთქვი მე ეს სიტყვა, ხო, ანუ რეჩევოი აპარატი და ტრეწიგლაზი და საზნანია და ჩემი სენსორები და ნეიროსენსორები არის ერთმანეთთან ნერვებით რაღაცით დაკავშირებული, რითაც გამოვთქვავ ჩემ აზრს, ხო? ეს არის ასტრალები. ლექს რომ წერს ადამიანი, სად შედის ასტრალებში. და იქ იგონებს რაღაცა პოეზიას, მუსიკას, ჩვენი, რა ქვია, ლოცვას რომ ამბობს ადამიანი, შინაგან ლოცვას, ეს ვის ესმის პირველ რიგში გვესმის ჩვენ, რას ვითხოვთ და მერე ესმის უკვე ჩვენს გარშემო სხვა ასტრალებს, სხვა ბიოველ ბიოპოლებს. ჩვენ სხვადასხვა ასტრალები არის ერთმანეთის მეზობლები. Всё. მერე კიდე თუ ადამიანმა ეს ტრეწიგლაზი თვითონ არ დაიბლოკა სამანავიძონიე ბლოკებით ან არამჯერა ან დაუშვათ გადაიტანა ტრავმები თავის ტკივილები და რაღაცეები ან რა ქვია ადამიანმა თუ თვითონ არ დაიბლოკა რა ქვია თავისი ასე ვთქვათ ასტრალი, სადაც ადამიანს შეუძლია თავისუფალი ფიქრი, თავისუფალი აზროვნება. ასტრალი არის ჩვენი სახლი და ჩვენი სახლი არის ჩვენ საზნანიაში, ჩვენ გულში. გულის თვალიც არსებობს, თვალის თვალიც არსებობს და გონებრივი თვალიც არსებობს. ხო, და თუ ადამიანმა თვითონ არ დაიბლოკა ეს თავისი ტრიგერებით, ბლატაობებით, მორაკებით თავისი თავით, ყველა ადამიანს აქვს ტრეწიგლაზი. ყველა ადამიანს შეუძლია განვითარდეს სულიერათაც, ნიჭობრივათაც და ყველანაირად. ეხლა რაღაცას რო კითხულობს ადამიანი და რო იმახსოვრებს ამას, ეს უსულო საგანს კითხულობს. უსულო ციფრებს სწავლობს, უსულო ფორმულებს სწავლობს ადამიანი, მაგრამ მაინც იმახსოვრებს, ხო? ეს როგორ ხდება? ეს ხდება ასტრალურად იმახსოვრებს ადამიანი, თორე გონებრივად და რა ქვია, ფიქრებით ვიმახსოვრებთ ამას, ხო? თითოეული ადამიანი, განათლებული ადამიანის ასტრალები არის თითოეული ადამიანის თვალებში, თავში, თავის ტვინში, ზურგის ტვინში, სესხლში მერე გადადის ეს, ამას ეძახიან ოპიტებს, ასტრალურ ოპიტებს. ასტრალურ ოპიტებს. ეს ასტრალური წრეწიგლაზები, ასტრალური, ჩვენ ვართ ასტრალებში და გვაქვს ასტრალური წრეწიგლაზები. ეს ასტრალური წრეწიგლაზები, ეს ჩვენი სენსორები, ჩვენი სკანერები, ჩვენი რეჩევი აპარატები, ჩვენი ემოციები, ჩვენი ამბიციები, ჩვენი გრძნობითი უნარები, ხო ეს რაც ბიოსისტემას ახასიათებს და რაც სული გადმოგცემს კიდე პატოკებს, რასაც ეძახიან ენერგოინფორმაციულ კანალებს, რასაც ეძახიან და ენერგოინფორმაციული კანალებით რაღაცის მიხვედრას, რასაც ეძახიან, რომ ეს კი არა, ესია. არა, ეს კი არა, ესია სწორი. რასაც ლოგიკას ეძახიან, რასაც არალოგიკას ეძახიან, საერთო არ გვინდა ამ თემაზე ბევრი ლაპარაკი, ეს ჩვენი სენსორები და სკანერები არის ჩვენს თავში, ჩვენს სხეულში, ჩვენს სულიერ საზნანიაში. საზნანია რამდენი არსებობს? არის ფიზიკური საზნანია, არის ბიობოტური საზნანია, სისხლს თავისი გენური საზნანია აქვს, გენოინჟინერიას ეძახიან ამას და არის საერთოდ ბიოველი ბიოპოლის საზნანია, არის სხვადასხვა შინაურ გარეული სამყაროების საზნანია. და ამას ჩვენ რა ქვია, როგორ აღვიქვავთ ამას ყველაფერს? როგორ აგვიყვავთ და წრეწიგლაზით აღვიქვავთ ამას ყველაფერს, გძნობთ, აღვიქვავთ ამას ყველაფერს წრეწიგლაზით. ეს ყველაფერი არის არსებობს ასტრალში, ასტრალში ვართ ჩვენ, კოსმოსში ვართ ჩვენ. ხო, თუ ადამიანმა თავისთავი არ დაიბლოკა რაღაცა ტრიგერებით, ან თავში ტყმებით არ გამოალაყეს ადამიანი და ტვინის შერყევები არ მიაღებინეს ადამიანს, ყველა ადამიანს აქვს წრეწიგლაზი გახსნილი. და ყველა ადამიანს აქვს, არის თვითონ ინტერფერენტები ბლოკავენ ადამიანს, ჩორნი აჩკები, ჩორნი ლინზები და ჩორნი რაღაცეები, ეს რაღაცა ინტერფერენტებმაც იციან რაღაცეების, ასე ვთქვათ, დაბლოკვა. ადამიანმა თვითონაც იცის თავისი თავის დაბლოკვა. და არის რომ ფიზიკურადაც რაღაცა შინაური მტრები, გარეული მტრები, შინაური ტეკეპატორები, გარეული ტეკეპატორები ბლოკავენ ადამიანს, ან ცემენ, ან დაწვალებენ, ან ტყეპავენ, მიაღებინეს თავის ტვინის შერყევები, სტრესები, ან ავარიაში მოყვა ადამიანი შემთხვევით და მიიღო თავის ტვინის სტრესები და ნუ ვეღარ არის ისეთ მექანიკურად მატორზე, იმატორზე აღარ არის, როგორიც უნდა იყოს რეალურად. ხო, ეხლა მე არ მინდა ჩემ თავზე ვილაპარაკო, მე არ მიყვარს ხოლმე ჩემს საქმეებში ვიღაცეების ცხვირის ჩაყოფა, მაგრამ მე რაც გადავიტანე, იმას ყველა ვერ გადაიტანდა. შარო საიდან მოდიხარო, მე ისე გავიზარდე. შინაური ტეკეპატორები თუ გარეული ტეკეპატორები მართლა შარში და მარტო გაჭირვება და უფულობა და ჩაუცმელობა და შიმშილი და წყურილი კი არა და რაღაცა ბევრნაირი რაღაცა მწვალებლური ღალატური პროგრამები გადავიტანე შინაური გარეული ტეკეპატორებისაგან. მართლა რომ შარო საიდან მოდიხარო. აი ესეთი ცხოვრება გავიარე მე. ბევრი თუ ეხლა ხელის გულზე აღზარდეს, სიყვარულით აღზარდეს, მე რაღაც ძალიან სხვანაირი ცხოვრებით გავიზარდე. და ბევრი ვერ გაუძლებდა ესეთ ცხოვრებას, რაც მე გადავიტანე. მე კი ბატონო, არავის არ დავდებ, არც მაინტერესებს, მე ვიღაცა ჯადომბაზებს 100 წელი და სატანისტებს 100 წელი თავიანთი კარმებით იარონ, ყველას მიმიტევებია, მომიტევებია, იპაგა დასვიდანია. ყველა მიაროს თავისი კარმები, ყველამ თვითონ მოინელოს, თავისი ცოდები ყველამ თვითონ მოინელოს. ვსო, მიმინდია ეს საქმე, ასე ვთქვათ, ღმერთისა და ვიშესვეტრესირებისათვის, მაგრამ ადამიანმა მაინც ეხლა მე არ მიყვარს ჩემ თავზე ლაპარაკი, მაგრამ მე მაინც შევძელი ცოტათი მაინც გამეხსნა ჩემი ტრეცი გლაზი მიუხედავად ბევრი ტრამვებისა. და ბევრი ასე ვთქვათ სამანავიძონე ბლოკებისაგან, რომ ესე არ ამწამს, ისე არ ამწამს, ესიც რო ეს ესაც მჭირდა და ესენი მოიხსენი ყველაფერი და ასე ვთქვათ, ნუ გადავრჩი, ცოცხალი ვარ, აგერ რა ქვია, ჯანმრთელად ვარ, ასე თუ ისე ნახევრად თუ კარგად თუ მეტად თუ ნაკლებად და ჩემი შრომით ვცხოვრობ, ჩემი სიცოცხლით ვცხოვრობ, всё, ჩემ გრანიცებს ვიცამ. სხვის გრანიცები არ მაინტერესებს მე. Всё, სხვისი გრანიცები, ყველამ თვითონ დაიცვას თავისი გრანიცები. ეხლა და ყველამ თვითონ მოინანიოს თავისი ცოდები, მოინანიონ თავისი ცოდები და კარმები. მე ყველას ვპატიობ და არავისი კარმები და არავისი ისენი არ ამჭირდება. მე გამოსასწორებელი მაქვს ჯერ ბევრი კიდე რამე ჩემი კარმები და ჩემი რა ქვია, მინუსები მაქვს გამოსასწორებელი. ხო, და ცოტა ასე ვთქვათ, გავიხსენი თავის ტვინის გონებრივი ტელეპათიური ისენი, რა ქვია, ნიჭები. გავიხსენი ეს ნიჭები. იმიტომ რომ ავედი მე მაღალ ვიბრაციებზე. მაღალი ვიბრაციები რა არის? რა არის მაღალი ვიბრაციები? ეხლა კიდე კითხვა იყო რა არის მაღალი ვიბრაციები? ვიბრაციები არის, რომ თუ ადამიანი არის მადლიერი, რაღაცის იმედით ცხოვრობს, რაღაცა თანადგომის იმედით ცხოვრობს, რაღაცა სათნოების იმედით ცხოვრობს, ეს არის სულიერი წყარო. ეს არის მაღალი საფეხური, ცხოვრებისეული სულიერი წყარო. და ადამიანი აი მადლიერია დღევანდელი დღის, ნაცნობის, უცნობის, ბუნების ძალის, ჰაერის ძალის, წყლის ძალის, რა ვიცი, ყველაფრის მადლიერი ადამიანი, იმედი აქვს, რომ ხვალე უკეთესად იქნება ყველაფერი, რომ მადლობა, რომ ყველაფერი კარგადაა, მშვიდობა, ყველაფერმა კარგად ჩაიარა, თანადგომის იმედით, ურთიერთგაგების იმედით რომ ცხოვრობს ადამიანი, ხო, იმას ვერ მოერევა ვერანაირი, რა ქვია, ჯადომბაზა და ვერანაირი კარმისტი და ვერანაირი ნეგატორი ვერ მოერევა ისეთ ადამიანს და ადამიანმა ასე ვთქვათ, ავიდა მაღალ ვიბრაციებზე და გავიხსენი ჩემი აზროვნება და გავიხსენი მე თვითონ გავიხსენი ჩემი ასეთ არც არასოდეს არ აყოფილვარ ბოროტი, მაგრამ რა ქვია, ნაწყენი რო ადამიანი ცხოვრებაზე იბლოკება. მაგრამ მერე მივხვდი რომ ეს ცხოვრება არის ასეთი ანტიხრისტული თუ ანტი რა დავარქვათ, არ ვიცი, ანტიპონტნი თუ რა ვიცი როგორ დავარქვათ, ანტიხრისტული სამყაროა, ზემნოის სამყაროა და ასე ვთქვათ, მე ვაპატიე ყველას, ეს საქმე მივადე, ვის შეესვეტრი ესირებს, ყველამ თავისი კარმები მოინენონ, გამოასწორონ, მე ჩემი კარმები მაქვს მოსანელებელი და გამოსასწორებელი და ავედი ისეთ ვიბრაციებზე, ისეთ ურემენიან ენებზე გადავედი, სადაც არის მშვიდობა, სიხარული, სიყვარული, მადლიერება ღმერთის მიმართ, ჩემი მიმართ, ხალხის მიმართ, არ ვიცი, მსოფლიოს მიმართ, კოსმოსების მიმართ და საერთოდ ეს სამყარო ვინ შექმნა ღმერთმა, ხო და ვის შეესვეტრი ესირებმა, აი ვის შეესვეტრი ესირების მიმართ. რო ვარ ამ სამყაროს ერთ-ერთი პატარა შვილი. აი ეს არის უდიდესი საფეხური მადლიერების გრძნობით, როცა ცოცხლობს ადამიანი. მარტო ის კი არა, რომ სახლი ვიყიდე და მადლობა უი მანქანა ვიყიდე და მადლობა უი დავლიე და მადლობა არ უნდა დალიო. ხო, არ უნდა დალიოს ადამიანმა. დალევის დრო უნდა იცოდეს ადამიანმა და საათი, მით უმეტეს. ხო, ასეთ ადამიანს ეხლა როგორიც მე ავიმაღლე ჩემი მდგომარეობა, ხო, ვიბრაციების მდგომარეობა, ხო, და ვერ მომერია ეხლა, ვერც ავიძალა და ვერც კიდე რაზრუში წინი პროგრამები ვერ მომერივნენ. всё. და ადამიანი თუ დაბალი ემოციებისა და დაბალი საფეხურებზე არის და მარტო იმას ცდილობს, რომ ვინ ცემოს, ვინ ტყეპოს, ვინ აწამოს, ვინ ცილი დასწამოს, ვინ დაამციროს, ვიზე იბლატაოს, ვისზე გაიცინოს, ვისზე იჭორაოს, აი ეს დაბალი ცოდვილური საფეხურებზე და ცოდვილურ ემოციებზე თუ ადამიანი, ეს არის უკვე ცოდვილურ ტრიგერებია ეს და არის კარმებში. არის კარმებში. და კარმებიდან კი ვერ გამოდის და ტრიგერული ბლოკებიდან კიდევ კი არ გამოდის, უარესად უკან მიდის თავის ტრიგერულ სატანურ თუ ჯადომბაზურ თუ რა ვიცი რა დავარქვა ანტიხრისტულ კარმებში და ცოდვებში. ხო, მერე ეს რა ქვია მაგია არ მუშაობს, მაგია რა სიტყვით, მუშაობს მარტო ზაშიტები და ზაშიტები მაგია არ არის. ზაშიტები მუშაობს მარტო, მაგია არ ამუშაობს. აი სასიყვარულო მაგიები და ესე შემიყვარო ან ფულის მაგიები და ესენი ეს არ ამუშაობს არაფერი, ეს არის დაბალვიბრაციული პარაზიტები ემსახურებიან ამ განხრებს და ადამიანი აიკიდებს ინტერფერენტებს. მუშაობს მარტო ზაშიტები, იმიტომ რომ ადამიანს აქვს მხოლოდ სიკეთის უფლება კოსმოკანონების მიხედვით და ზაშიტების უფლება, თვით თავდაცვის უფლება აქვს ადამიანს, ვსო. მე შემიძლია და ყოველთვის მაქვს ჩემი თავდაცვის უფლება. ამისი უფლება აქვს ადამიანს. და ცეცხლის ძალით გავწმინო ჩემი სახლი, ამისი უფლება მაქვს. წყლის ძალით და გავწმინო ჩემი სახლი, ამისი უფლება მაქვს. ჩემი ბიოვერი, ბიოპოლი, ჩემი ეს წყლის ძალით, ჰაერის ძალით, მიწის ძალით, მარილის ძალით, რა ვიცი, გავწმინო და დავიცვა ჩემი თავი და ჩემი სახლი, ამისი უფლება მაქვს მე. და ჯადომბაზობის უფლება არავის არ აქვს. სიბოროტის უფლება არავის არ აქვს. სხვისი გრანიცების, სხვისი გამოყენების, პერეკლადაობის, პატკლადაობის უფლება არავის არ აქვს. ეს არის კოსმო კანონების დარღვევა. და ამას ეძახიან ზუსტად კარმას. ან სამანავიძონიე კარმას. მერე გაია ცოცხალია. ბუნება ცოცხალია. ცოცხალი საზნანია გაია და ბუნება. ცოცხალი ენერგიები არიან ესენი. ბუნება, მიწა, ცოცხალი ენერგია, ცოცხალი საზნანია. პლაზმოიდური საზნანია, ცოცხალი სულია ეს. რომელიც თავის, ასე ვთქვათ, დედამიწა, ხო? დედამიწის ცხოველები, დედამიწის ფლორა, ფაუნა, რაღაცა, ხო? თავის ეს არის ზიმნოი, მიწიერი, ვიში ესვეტრიე საზნანიები, ვიში ესვეტრიე ანგელები, ვიში ესვეტრიე სულები, რომლებიც თავიანთ მოღვაწეობას გამოხატავენ მატერიალურ სამყაროში ყვავილის ფორმით, ხის ფორმით, მარწყვის ფორმით, ვაშლის ფორმით. ეს არის და ამით ეხმარებიან ხალხს, ბუნებას, ჩვენ ბიობოტებს გვეხმარებიან, სიცოცხლეს ეხმარებიან რაღაცით. ხო, მერე ხო, ანუ ასტრალი არის ჩვენს თვალებში, თვალებს რო დავხუჭავთ და რაღაცაზე ვფიქრობთ, ხო წარმოვიდგენთ ამას, ეს არის ჩვენი ასტრალი. თვალებით ნეიროსკანერული სენსორული მიკრო-მაკროსეტებით ხდება ასტრალებში, ვირტუალურ მირებში, პარალელ მირებში, კოსმო მირებში, ზეციურ მირებში, საზვიოზდიების მირებში, ტელეპატიობა, ტელეპორტირება, მისლენო, ტელეპატიობა, ტელეპორტირება, მისლენო და სკანიროვანიობა, ჩელენინგობას რომ ეძახიან, სკანიროვანიობას რომ ეძახიან, აი ეს ხდება, რა ქვია, ასტრალებში, ტრეწიგლაძის ნეიროსეტებით, ნეიროსენსორებით, სენსორული მიკრო-მაკროსეტებით ხდება ეს თვალის, მიკრო-მაკროსეტებით ხდება ეს თვალის. ან საზნანიის თვალის, ან გულის თვალის, ან უჯრედების თვალის, რაღაცა უჯრედებსაც შეუძლიათ აღქმის უნარი აქვთ. ტელეპათიობა და ტელეპორტირება, საზნანიების ტელეპორტირება და ჩენლინგობა ეს მირმეჟმირია სამყაროებში ხდება ზუსტად ჩვენი შინაგანი სენსორული ნეიროსეტული მიკრო-მაკრო სკანერებით, თვალებით. გვაქვს ნიჭები, კი გვაქვს ნიჭები და შესაძლებლობები გვაქვს. გვაქვს ელახიმური ნიჭები. ანუ სამაგანკურნების ნიჭები გვაქვს. გვაქვს ელექტრომეტალიჩესკური და ელექტროელასტიური ნიჭები გვაქვს. ელექტრომეტალიჩესკური ნიჭები რა არის? მაგალითად ადამიანმა მუშტი შეკრა, ხო, ან კუნთი დაძაბა, ხო? და რა ქვასავით კუნთიაო, რა ქვასავით მუშტიაო, ხო? ეს არის მეტალიჩესკი ელექტრო სენსორული ნიჭებით. შეკრა ადამიანმა მუშტი. გაუშვა ადამიანმა, მოადუნა მუშტი, ხო? ეს არის ელექტრო ელასტიური ნიჭები. ელექტროელასტიური ნიჭები. ელასტიურიც არის ადამიანი და მეტალიჩესკიც არის ადამიანი. მეტალური ფორმულებიც აქვს ადამიანს, ფორმულები კი არა და ელემენტებიც აქვს ადამიანს სისხლში ოდნავ და მარტო წყალი და ჰაერისაგან ხო არ შედგება ადამიანი. იქ არის კალცი და სხვადასხვა ვიტამინები და სხვადასხვა ელემენტებისაგან შედგება ადამიანი. ადამიანის ბიოსისტემა და ბიოსტრუქტურა. მერე ხო, ნუ ადამიანი რომ მოდუნდება, მერე ელასტიური ხდება, ხო? გვაქვს კომპიუტერული ნიჭები, ციფრომექანიკური ნიჭები გვაქვს. გვაქვს კომპიუტერული, რა ქვია, გრძნობითი მექანიკური ნიჭები, გვაქვს კომპიუტერული, ანუ სკანერული, ანუ სენსორული მყნოსვის მექანიკური ნიჭები, კომპიუტერულ სენსორული სიტყვითი, გამოთქმითი, ემოციითი, ამბიციური, სმენითი, მუსიკალური ნიჭები გვაქვს, პოეტური ნიჭები გვაქვს და ეს ყველაფერი ადამიანი მექანიკურად, ეს მექანიკურად უდევს უკვე ადამიანს ეს პროგრამები და ეს სენსორული ნიჭები უკვე გამოიმუშავა ადამიანმა, განიცადა ევოლუცია. და ადრე თუ ერთი ქვის ქვა აქედან იქ როგორ წავიღო, 1 საათი ფიქრობდა ადამიანი, ეხლა უკვე იცის ადამიანმა, ერთ წამში იცის ადამიანმა ქვა იქიდან იქ როგორ წაიღოს. всё, რო უნდა აწიოს და წაიღოს, ამას ბევრი ფიქრი აღარ უნდა. ეს გამოიმუშავა უკვე ეს მექანიკური ნიჭები უკვე უდევს ადამიანმა, რა ქვია, ორგანიზმში და კომპიუტერულ სენსორულ ნერვებს ეძახიან, ნეიროსეტებს ეძახიან, რას ეძახიან, დევს უკვე ტვინის თვალის ენერგოინფორმაციულ ნერვულ სისტემებში. ეს ნიჭები სად არის და ჩვენს თვალების ტვინში არის, ძვლების ტვინში არის, სისხლის ტვინში არის, უჯრედების ტვინში არის, ხერხემლის ტვინში არის, ენერგოინფორმაციულ კანალებს რასაც ეძახიან ამას და რა ქვია, ნიჭები გადმოგვეცემა როგორც წინაპრებიდან, გენური ნიჭები ეს ეძახიან ამას, ბევრი ინფორმაცია გადმოგვეცემა წინაპრებიდან, სხვისი ტკივილი, სხვისი უბედურება, სხვისი ავადობა, ვირუსები შეიძლება გადმოგვეცეს და ნიჭებიც გამოეცემა ადამიანს. ჩვენ შეგვიძლია ელახიმური ნიჭებიცა გვაქვს, ანუ სამაგანკურნების ნიჭებიცა გვაქვს, ეს საიდან ვიცით როგორ განვიკურნოთ თავი. ნუ ქალაქში გაიზარდა ადამიანი, მაგრამ იცის, რომ გვირილის ჩაი კაია, სამკურნალოა, всё, მიდის ყიდულობს მაღაზიაში გვირილის ჩაის. რაღაცა მწვანელი შეჭამა ადამიანმა მოეწონა ჭამს იმ მწვანელს, იმიტომ რომ სალათას, კიტს, პამიდორს, იმიტომ რომ იცის, რომ კიტრი პამიდორი ორგანიზმს წმინდავს. всё. ეს ელახიმური ნიჭები თანდაყოლილია, ბევრი ნიჭი გადმოეცა წინაპრებიდან ადამიანს. გენურ ინჟინერიას ეძახიან ამას, გენურ სისტემებს ეძახიან ამას. და არის სულიერი ნიჭები და ამას ოპიტებს ეძახიან, რომელიც თითოეული ადამიანის სულში, სულის სისტემებში და სტრუქტურებში ინახება. ამას ეძახიან ოპიტებს, საძნანიებში ინახება და ამ სულიერი საძნანიები და სულიერი ოპიტები რომ შეეგრძნოს ადამიანმა, ხო? ამიტომ უნდა გაითავისუფლოს თავი ნიჟნიე ვიბრაციებისაგან და დისტრუქციული ვიბრაციებისაგან. და ეს სულიერი საძნანიები და სულიერი ინფოპაკეტები, რომელიც თითოეული ადამიანისათვის არის საჭირო, რა ქვია, ბიოსისტემას გადმოეცემა ხან ზუკაკოდებით, ხან კოდური კოდებით, ხან სიზმრებით, ხან ფიქრებით, ხან ხვდება ადამიანი, რომ დავუშვათ რაღაცა ცუდი უნდა მოხდეს და იქ არ წავალ. მოდი ამ ნივთს არ ვიყიდი, იმიტომ რომ რაღაცა ცუდი აურა დევს აქ. მოდი იქ არ შევალ, იმიტომ რომ რაღაცა ცუდად რაღაცა წინათ გრძნობები აქვს სულები და ანგელოზები ჩვენ როგორ გვაფრთხილებენ და სენსორული სიხშირეებით, ზუკაკოდური სიხშირეებით, ციფრავი ზუკაკოდური სიხშირეებით ცდილობენ დაკავშირებას და ცდილობენ რა ქვია, ბიოსისტემა გამოაღვიძონ ზუსტად ზუკაკოდური და ციფრავი სიხშირეებით. იმპულსური სიხშირეებით, რასაც ქვია, სტოკების სიხშირეებით. ხო, აი ეს არის ასტრალი, ასტრალები ვართ ჩვენ. და ჩვენშია ეს ასტრალები ჯერ, მერე გაიაშია ეს ასტრალები ჯერ და მერე კოსმოსებშია ეს ასტრალები.